Sagamom Shido beside Elecompany Gurjani studied and a Halam Bepstamar Gorhela Shulikagat snobbed. Achlake Nahotanunsi. Kurjanis Policiam, Lado Gudiashvili, Svirat, Hirepulit Ilos Gauchina, Rebisakmeze Gamuzieba Daizrom. Fin sad da Rodis Zaironat of Ashnadis Admitsunili Kalim Tredit, da Daubrunde Batuara is Kartulik inus Varskula with Sahel Museums. We see Sakotrebatsiho, Deus Salonabis Museum, the Deus Actiaso Samasa. I'd quite to go out to Actiro Gadawirot. May I tell me, Jeramos? Ametab the Kalsaki Dulu, not Kaliara. მიტოვებული სარეაბილიტაციო სამუშაოები და ტონობით ნაყიდი წყალი წნორში დაპირებულ 24 საათიან წყალმომარაგებას ითხოვენ. ერთი ტონაღი 5 ლარი თვეში მინიმუმ 100 ლარი წყალს ვიღებ. ძალიან ზაფხული თხრიარა ვა გუბიდებია რომ იქიდებოდა მე რა ვიცი. Უბედური შემთხვევა ახმეტაში, მატანში სანადირო თოპიდან შემთხვევით გავარდნილი ტყვიის შედეგად ახალგაზრდა გოგონა დაიჭრა. მის მდგომარეობა არის მძიმე. Ara stabiluri. Kakhetis gubernatoris shekhodra municipalitetebis khelmtsvanelebtan da sakitkhebi ganikhiles gamgeblebma Irakli Shioloshvilitan ertad. Iqo saubari im proektebze, romlebits dagegmilia tsels. Shinega sakme da saministros regionebis politsiis departamentebs akhali avtomobilebi gadaetsat. Anakhrebuli avtobagi kide upro efektivs gaxte chvens qolodrius sakhmianobas. Etershi telekompaniya Gurjanis tavari sainformatsio gamoshveba. Scandali Lado Gudiashvili Svirat Ghirebuli Tilos Garshemo Gurjanis Policiam Kalim Tredit Gauchina Rebis Sakmeze Gamozieba Daitso. Natovachnadze Sakhl Muzeumis Tanamshromlebis Informatsiit Tilo Romelits Mkhatvarma Natovachnadzes Miutskhna Muzeumidan 9 Tsqlis Tsin Gaidanes. Samuzeumo Gaertianebis Khelmtsvaneli Ki Irtsmuneba Rom Is Akhla Khelovnebis Muzeumshi Inakheba. Sadaris Da Daubrundeba Tu Ara Kalim Tredit Tavdapirvel Adgils Temas Nino Samniashvili Kanagrdzobs. Lado Gudiashvilis mier Natovachnadzes admitsunili tilo Kalim Tredit amkedelze msakhiobis portretis gverdit 1991 tsilidan muzeumis gakhsnis dghidan ekida. Tanamshromlebis informatsiit 2007 tsilidan tilo akidan gaitanes. Samartal damtsvelebi ki am sakitkhit ara 9 tsilis tsin arame da akhla dainteresdnen. Gurjanis politsiam Kalim Tredit gauchinerebis sakmeze gamozeba daiqo da tanamshromlebi dakitkha. Uke meore qvira muzeumshi signalizatsiats damontazhes da obiekts datsvis politsia itsaus. Dakarguli არ ყოფილა ეს არასდროს არ ყოფილა დაკარგული. Ნუ ახლა მე მოვლენებს არ გავასწრებ, ამას დავაზუსტებთ ალბათ. Და კიდევაც გაირკვევა, მე მგონი Kalim Tredit-ის პრობლემა გადაჭრილია, მე მგონი. Ბოლო 3 წლის განმავლობაში ნატოვაჩნაძის სახელობის მუზეუმს რეაბილიტაცია უტარდებოდა. Თანამშრომლების ინფორმაციით, აქედან ძვირფასი ექსპონატები სხვადასხვა ადგილას იყო გატანილი, თუმცა ირწმუნებიან, რომ Kalim Tredit მუზეუმიდან ჯერ კიდევ 9 წლის წინ წაიღეს. Მათი ვიაზრით ეს ჩვეულებრივი მოვლენა არ ადგან ტილო მუზეუმის საკუთრება არ არის. Ისე და ძვირფასი ექსპონატები სათანადო დაცვის უქონლობის გამო გატანილი იყო აქტის საფუძველზე, რა თქმა უნდა, ზოგი ინახებოდა ფონდების ცოლთან, თანამშრომლებთან. Ასევე იყო Kalim Tredit. Kalim Tredit როებით აღრიცხვაზე გვაქვს ჩვენ, ხელოვნების მუზეუმმა გადმოსცა და ნუ ეს ნივთი რაღაცა ვიცოდით კიდევაც რომ ან იყო შვილების, მაგრამ ჩვენთან დროებით შემოსულობათა წიგნში გვაქვს აღრიცხული. Მუზეუმის გაერთიანების ხელმძღვანელის ინფორმაციით Kalim Tredit დაკარგული არ არის და ხელოვნების მუზეუმში ინახება, თუმცა ამის დამადასტურებელი აქტი ხელთ არ აქვს. ნახატი არ იყო ნატოვაჩნაძის მუზეუმის საკუთრება. ვისი საკუთრებაც იყო? დღეს ხელოვნების მუზეუმში და დღეს აქტი არსებობს ამაზე. აი თქვენ თუ გაქვთ აქტი რომ გადავიღოთ? მე არ წამომიყია ჯერ არ მაქვს. Დაბრუნდება თუ არა Kalim Tredit თავდაპირველ ადგილას სამუზეუმო გაერთიანების ხელმძღვანელი პასუხობს რომ ტილო მუზეუმის საკუთრება არ არის. Არადა ნახატი რომელიც ლადო გუდიაშვილმა ნატოვაჩნაძეს მიუძღვნა მსახიობის მუზეუმს 26 წელია მშვენებდა. Მიტოვებული სარეაბილიტაციო სამუშაოები და ტონობით ნაყიდი წყალი წნორში დაპირებულ 24 საათიან წყალმომარაგებას ითხოვენ. Მოსახლეობა ამბობს, რომ კომპანიის წარმომადგენლებს ზაფხულის შემდეგ აღარ უმუშავიათ. Ახლა კი წყლის პრობლემასთან უკვე გადათხრილი გზების საკითხიც აწუხებთ. რატომ შეჩერდა რამდენიმე მილიონიანი წყალმომარაგების პროექტი წნორში და როდის განახლდება სამუშაოები, საკითხით ვერაიაშვილი დაინტერესდა. Ამ ეტაპზე წყალსავყიდულო, ვიდრე წყალი არ არის საერთოდ. არ მოდის ჩვენ რაიონში წყალი. Იყო ქონდა მოდიოდა ალაზნის არხიდან წყალი გამოყვანილი ქონდა ჩვენმა საუბრომ გავაკეთეთ გაფუჭდა ის წყალი არავინ არაკეთებს გაჩერებული ვართ ეგრე
ცნორის მოსახლეობა გასულ წელს დაპირებულ 24 საათიან წყალს დღემდე ამაოდელოდება. ამბობენ, რომ აქ წყალმომარაგების კომპანიის წარმომადგენლებმა მხოლოდ ზაფხულში იმუშავეს. გზების გათხრისა და მილების შეცვლის შემდეგ კი სამუშაოები მიატოვეს. ამჟამად ცნორის რამდენიმე უბნის მოსახლეობას წყალი საერთოდ არ აქვს და ამ ცისტერნებიდან ყიდულობენ. ნაწილს კი გრაფიკით მიეწოდება. სამუშაოების შეჩერების ერთ-ერთ მიზეზად კი მუშებისთვის ხელფასების დაგვიანება სასახელებენ. გათხარეს გზები, ტრუბები ჩალაგებულია, შოშიკები თითქმის აგერ ეთყობა და ეს გზები გადაჭიმულია და აკეთებენ. ეხლა ამჟამად სხვა განამუშავებს. მოდის პირდაპირ რა ვიცი, მე მგონი გვექნება გაზაფხულზე ზაფხულში. მე მგონი ეგრე ამბობენ და არ ვიცი სიმართლეს ვერ გეტყვით. რეალურად წყალს მე მაგათად ჩემს ოჯახისთვის ყოველთვე ტონაღის 5 ლარი აგერ იქნება სისტემები, ვიდულობ თუ წყალს ერთი ტონაღის 5 ლარი თვეში მინიმუმ 100 ლარი წყალს ვყიდულობ მარტო ჩემი ოჯახიდან. ესე თუ მდგომარეობაშია დაახლოებით ტონის მოსახლეობის ქვემოთ ამხარეს 70% მინიმუმ. ეს წყალი არც იქნება. ბუშებს თანხას უხდნენ ძალიან გაჭირვებით, სამ თვეში ერთხელ, ოთხ თვეში ერთხელ. ტოტ პროექტი იყო 90 კილომეტრი და უნდა ხარჯულიყო 12 მილიონი თუ 10 მილიონი. არც გეუბნებოდნენ რეალურად რა უნდა ხარჯულიყო. სულ არის გაყვანილი 8 კილომეტრი და დახარჯული უკვე 9 მილიონი. 8 კილომეტრის წყალი კი არა გაყვანილი საერთოდ, წყალი ეს არის მილები გაყვანილი უბრალოდ, რომელშიც წყალი არასულის არ იქნება. ძველი ზაფხული თხრიარა, ვაგუპიდებია რომ იქნებოდა, მე რა ვიცი. დააყარეს ჩვეულებრივი მიწა და ისევ ჩვეულებრივ დატოვეს ესე და გაასწორეს ეს გზები. და კვირდებიან ახლა. ანუ წყალს ყიდულობთ, მოგა. ჩვენა გვაქვს ბურღები, ქვებურღილები არის და ქსელებია. ჩვენობაში იმით ვიღებთ საათობით. 3 საათია, 2 საათს ნახევარი. ცნორში რამდენიმე მილიონიანი წყალმომარაგების პროექტის დასრულების იმედი არ აქვს საკრებულოს წევრს თამარ ბიკაშვილს. მისი ინფორმაციით სამუშაოები გაურკვეველი მიზეზების გამო მიტოვებულია და წნორელებს ახლა წყალთან ერთად დაზიანებული გზების პრობლემაც აქვთ. ზების მდგომარეობა გაუარეს და იმის გამო რომ რამდენჯერმე გადათხარეს, თუმცა თვითონაც არიცოდნენ, მე მგონი, რას აკეთებდნენ. იმიტომ რომ რამდენჯერმე გათხარეს, შემდეგ ჩააწყეს მილები. როგორც ხედავთ, წყალი არ არის მოსახლეობას, ისევ ისეთ კი არა, უარეს პირობებში უწევს წყალმომარაგების სისტემა. ჩვენ აქ არ გვინახია უკვე დიდი ხანია არანაირი სამუშაოების წარმოება. ზაფხულის განმავლობაში წარმოებდა სამუშაოები, როდესაც გაყავდათ ეს მილები და იმ დროიდან ფაქტიურად ეს ფუჭი სამუშაოებია, ეს თანხებიც წყვილად არის გადაყრილი, იმიტომ რომ ამას დაემატა კიდევ გზების პრობლემა. მუნიციპალური განვითარების ფონდის მოადგილის თორნიკე თორაძის ინფორმაციით სამუშაოების შეჩერების მიზეზი დაპროექტების შეუსაბამობა გახდა. მისივე თქმით, დაახლოებით 2 კვირაში აქტიურად დაიწყებენ სამუშაოებს და წნორის მოსახლეობა 24 საათიან წყალს 2016 წლის დასასრულს მიიღებს. თავდაპირველად ძალიან სერიოზული პრობლემები ჰქონდა პროექტირებს. ევროპის საინვესტიციო ბანკმა მოითხოვა, რომ ყოფილიყო საერთაშორისო სტანდარტებით დაპროექტებული და ჩვენ თავის დროზე ვქონდა სლიპებით, ანუ რუსული სტანდარტებით დაპროექტებული პროექტი. ამიტომ მოხდა პროექტების ხელახალი რევიზია. ორ კვირაში ეს ყოფილი პროექტი გვექნება განახლებული გეგმა გრაფიკი მშენებლობის კუთხით. სადაც აი ზედმიწევის თითოეულ დღეს გავაკონტროლებთ. წნორში გაუმჯობესებული წყალმომარაგების 38 მილიონიან პროექტს მუნიციპალური განვითარების ფონდი ინფრასტრუქტურის სამინისტროსთან და გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანიასთან ერთობლივად ახორციელებს. მოსახლეობა კი ამბობს, რომ თუ წყალს დროულად არ მიიღებს, პროტესტის სხვა ზომებს მიმართავენ. უბედური შემთხვევა ახმეტაში, სოფელ მატანში მეზობლის მიერ სანადირო თოფიდან შემთხვევით გავარდნილი ტყვიის შედეგად 14 წლის ახალგაზრდა გოგონა მუცლის არეში დაიჭრა. არასრულწლოვანი სასწრაფო სამედიცინო დახმარების ბრიგადა მახმეტის რაიონულ საავადმყოფოში გადაიყვანა, სადაც მას რამდენიმე საათიანი ოპერაცია ჩაუტარდა. ექიმების თქმით, პაციენტის ჯანმრთელობის მდგომარეობა მძიმეა, მომხდარზე სისხლის სამართლის საქმე აღიძრა. გამოძიებას ახმეტის რაიონული პოლიცია აწარმოებს. მას აღენიშნებოდა შემავალი ცეცხლნასროლი ჭრილობა მუცლის ღრუში, ჭიპს ქვემოთ. დაზიანებულია მუცლის და მენჯის ორგანოები, არაერთი მრავლობითი დაზიანებაა. დაწყებული 18 საათიდან მას უტარდება ოპერაციული ჩარევა. პარალელურ რეჟიმში მუშაობს როგორც რეგიონის სამყვანი ქირურგი, ისე რეგიონის სამყვანი გინეკოლოგი. ამ ეტაპისთვის, რომ რეალურად გითხრათ, მის მდგომარეობა არის მძიმე, არასტაბილური. დაჭრის ფაქტზე კონკრეტულად არავინ არ საუბრობს. თითქმის ალბათ შეიძლება არც არავინ არ იყოს. გადმოცემით რა თქვა? გადმოცემით ყვები, ანუ ყოფილა საქონლეში, იქიდან მომდინარეს გავარდნიან თოფი და ზუსტად იმ სადაც უნდა შესულიყო თავის მეზობლები არიან.
და ამ შემთხვევაში ესეთი ინციდენტი მოხდა. კახეთის გუბერნატორის შეხვედრა მუნიციპალიტეტების გამგებლებთან. გურჯაანის გამგებლის გია გერგიძის ინფორმაციით, რეგიონის ხელმძღვანელთან ერთად მათ 2015 წელს განხორციელებული პროექტები და 2016 წელს დაგეგმილი პროექტების შესახებ საუბრეს. შეხვედრა საქართველოს მთავრობის ადმინისტრაციის რეგიონებთან და ადგილობრივ თვითმართველ ორგანოებთან ურთიერთობის დეპარტამენტის ხელმძღვანელი გიორგი ამაშუკელი დაესწრო. Губернатортан იყო შეხვედრა, ჩვეულებრივი რიგითი სამუშაო შეხვედრა, როგორც ხშირად ტარდება, ამჟამად იყო განხილული ის პროექტები, რომლებიც შაშან იყო შესასრულებელი გურჯაანის მუნიციპალიტეტში, ნუ მუნიციპალიტეტების მიხედვით, ყველა მუნიციპალიტეტში რა პროექტები გავაკეთეს, თუ როგორ დამთავრდა, თუ რა წარმატებით დამთავრდა იყო საუბარი ამაზე და ამასთან ერთად პარალელურად იყო საუბარი იმ პროექტებზე, რომლებიც დაგეგმილია წელს გურჯაანის მუნიციპალიტეტში. შინაგან საქმეთა სამინისტროს რეგიონების პოლიციის დეპარტამენტებს ახალი ავტომობილები გადაეცათ. ავტოპარკი მაღალი გამავლობის Ford Ranger-ის მოდელის ავტომანქანები შეივსო. შინაგან საქმეთა მინისტრის პირველმა მოადგილემ ბესიკ ამირანაშვილმა ავტომანქანები რეგიონების პოლიციის დეპარტამენტების წარმომადგენლებს პირადად გადასცა. ბესიკ ამირანაშვილის თქმით, აღნიშნული გადაწყვეტილება სამინისტრომ რეგიონებში სამართალდამცველების სამსახურებრივი საჭიროებიდან გამომდინარე მიიღო. ახალი ავტომანქანები რთული რელიეფის მქონე ადგილებში, განსაკუთრებით მაღალმთიან რეგიონებში, პოლიციელებს გადაადგილებას გავადვილებს, მათ ოპერატიულ მუშაობას კიდევ უფრო ეფექტიანს გახდის და ხელშეუწყობს საზოგადოებრივი მართლწესრიგის დაცვას. მიმდინარეობს შინაგან საქმეთა სამინისტროს ავტოპარკის განახლება. დღეს 25 ერთეული ავტომანქანა გადავეცით რეგიონების პოლიციებს. ავტომანქანები არის მაღალი გამავლობის, ფიქრობ ჩვენი რელიეფის გათვალისწინებით. ძალზე წაადგება მათ პრაქტიკულ მუშაობაში. მაღალი გამავლობის ავტომანქანები, რომლებიც დღეს გადმოგვეცა მაღალმთიან სოფლებში და ასევე თულად მისასულ ადგილებში ოპერატიული და სწრაფი გადაადგილებისათვის, მოქალაქეებისთვის დროული დახმარების აღმოჩენისთვის ძალიან მნიშვნელოვანია. ვთვლი, რომ განახლებული ავტოპარკი კიდევ უფრო ეფექტურს გახდეს ჩვენს ყოველდღიურ საქმიანობას. Upaso სამედიცინო გამოკვლევები თელავის მუნიციპალიტეტში. შაბათ კვირას 6 და 7 თებერვალს გარდაბნის ჯანმრთელობის კაბინეტის თანამშრომლები იყალთოსა და წინანდალში მოსახლეობას საქველმოქმედო სამედიცინო გამოკვლევებს ჩაუტარებენ. ჯანმრთელობის საქველმოქმედო აქცია თელავის მუნიციპალიტეტის გამგეობის ინიციატივით და საქართველოს წითელი ჯვრის საზოგადოების მხარდაჭერით ხორციელდება. მოსახლეობის გამოკვლევები დილის 9 საათიდან დღის ბოლომდე გაგრძელდება. 6 თებერვალს თელავის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტები თელავის ვაჟა-ფშაველას სახელობის დრამატულ თეატრში ეროვნული გვარდიის მეოცე ბრიგადის ჯარისკაცებისა და სამხედრო მოსამსახურეებისთვის საქველმოქმედო კონცერტს გამართავენ. საღამოს გვარდიის სარდალი გენერალი ლევან გამყრელიძე, თელავის სახელმწიფო უნივერსიტეტის რექტორი და ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები დაესწრებიან. Უახლესი სამი დღის განმავლობაში კახეთში მზიანი ამინდი იქნება. სინოპტიკოსები 7 თებერვლამდე კახეთის რეგიონში უნალეკო დღეებს პროგნოზირებენ. გარემოს ეროვნული სააგენტოს ინფორმაციით 5-6 თებერვალს ჰაერის მაქსიმალური ტემპერატურა 15-16 გრადუსი იქნება. 7-დან კი კვლავ არამდგრადი ამინდებია მოსალოდნელი. 7 თებერვლამდე კახეთის რეგიონში უნალეკო ამინდია მოსალოდნელი. ღამის ტემპერატურა ამ 4 თებერვალს ზოგან იქნება -2 + 3. 5-6-7 თებერვალს ღამის საათებში ტემპერატურა დაახლოებით +4 გრადუსი. რაც შეეხება დღის ტემპერატურას, მაქსიმალური ტემპერატურა 5-6 თებერვალს მიახლოს 15-16 გრადუსს. 7-დან არამდგრადი ამინდია მოსალოდნელი რამდენიმე დღე. გამოშვებას რეგიონის გარეთ განვითარებული მოვლენებით განვაგრძობ. გზა დამოუკიდებლობიდან თავისუფლებამდე ჯერ კიდევ გასავლელია, ჩვენ მოვიპოვეთ დამოუკიდებლობა, თავისუფლებისთვის ბრძოლა კი გრძელდება. ასე დაიწყო საქართველოს პრეზიდენტმა პარლამენტის წინაშე მისი მესამე ყოველწლიური გამოსვლა. გიორგი მარგველაშვილმა ქვეყნის უმნიშვნელოვანეს მოვლენებთან დაკავშირებით ისაუბრა. მათ შორის ხაზი გაუსვა ევროატლანტიკური ინტეგრაციის მნიშვნელობას, ევროპულ ღირებულებებს, ასევე რუსეთთან ურთიერთობის საკითხებს. პრეზიდენტმა სხვა მნიშვნელოვან თემებთან ერთად აქცენტი გააკეთა ასევე ეკონომიკურ საკითხებზე, სასამართლო სისტემის რეფორმის აუცილებლობაზე
ხოლოზე 2016 წლის საპარლამენტო არჩევნების მნიშვნელობასა და მედიის თავისუფლებაზე. პრეზიდენტის მოსასმენად პარლამენტში 107 დეპუტატი იმყოფებოდა. გამოსვლას დაესწრო პრემიერ-მინისტრი გიორგი კვირიკაშვილი და მინისტრთა კაბინეტი თითქმის სრული შემადგენლობით. 2012 წლის მოწვევის პარლამენტისთვის ეს პრეზიდენტის ბოლოს სტუმრობაა. საქართველო უნდა აღყვეს დღევანდელი ცივილიზაციის რიტმსა და მაჯისცემას. მუდმივად ცვალებად განვითარებად სამყაროში აუცილებელია ჩვენი შესაძლებლობებისა და კონკურენტული უპირატესობების სწრაფი და ეფექტური ათვისება. 2016 წელს საქართველო უნდა იყოს ორიენტირებული სწრაფ ეკონომიკურ ზრდაზე. ამიტომ სახელმწიფომ დიდი სამუშაო უნდა გასწიოს მიმდინარე სტრუქტურული რეფორმების გაძლიერებით და ჩვენი ქვეყნის კონკურენტული უპირატესობების კაპიტალიზაციის მიმართულებით. ამ თვალსაზრისით მინდა მივასალმო საქართველოს პრემიერ-მინისტრის 4 ძირითად ინიციატივას ეკონომიკური განვითარების მიმართულებით. ესენია: სამუშაო ადგილების შექმნაზე ორიენტირებული რეფორმები, ბიზნესის ჩართულობის უზრუნველყოფა, მთავრობის გადაწყვეტილებების მიღების პროცესში და შესაბამისად სწრაფი გადაწყვეტილებები, აქცენტი რეგიონალური განვითარებისა და რეგიონალური ინფრასტრუქტურული პროექტების დაჩქარებაზე და განსაკუთრებით, რაც ჩემთვის მნიშვნელოვანია, მინდა გამოვყო განათლების სისტემის ფუნდამენტური რეფორმირების ინიციატივა. ხარისხიანი განათლების სტანდარტების დამკვიდრებით საქართველომ უნდა უპასუხოს თანამედროვე კონკურენციის მაღალ მოთხოვნებს. საქართველოს პრეზიდენტის ყოველწლიური ანგარიში პრემიერ-მინისტრმა შეაფასა გიორგი კვირიკაშვილი მიიჩნევს, რომ ინსტიტუციური დემოკრატიის მნიშვნელობისთვის კონსტიტუციურ პროცესს დიდი მნიშვნელობა აქვს. შეგახსენებთ, რომ დღეს პრემიერ-მინისტრი პარლამენტის საგაზაფხულო სესიის პირველ პლენარულ სხდომას დაესწრო და საქართველოს პრეზიდენტის გიორგი მარგველაშვილის ყოველწლიური ანგარიში მოისმინა. საინტერესო გამოსვლა იყო, ბევრი მნიშვნელოვანი აქცენტი იყო გასმული, ძალიან სასიყვარულოა, რომ მიესალმა 4-პუნქტიან რეფორმების პროგრამას, რომელსაც მთავრობა ახორციელებს. აზრთა გაყვეთა ამ საკითხში ნამდვილად შესაძლებელია. საერთოდ უნდა ითქვას, რომ ინსტიტუციური დემოკრატიის მნიშვნელობისთვის საქართველოში ამ პროცესი, კონსტიტუციურ პროცესს აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა და რა თქმა უნდა ჩვენი ინვესტორებისთვის, ჩვენი საერთაშორისო პარტნიორებისთვის მნიშვნელოვანია საქართველოს სოლიდურად წარმოჩენა. და კიდევ ერთხელ შეიძლება ითქვას, რომ ეს პროცესი რაც უფრო ნორმალიზებული იქნება, მით უფრო კარგი იქნება საქართველოს როგორც შიდა, ისე საერთაშორისო იმიჯისთვის. პრევენციის მიზნით თბილისის 5 სკოლაში სასწავლო პროცესი შეჩერდა. განათლების სამინისტროს გადაწყვეტილებით სკოლებში სწავლა 3 დღით შეწყდა. უწყების მიერ გავრცელებულ განცხადებაში ნათქვა მია, რომ 2-3 თებერვალს განხორციელებული მონიტორინგის თანახმად ავადობის გამო სკოლის გაცდენების რაოდენობა მკვეთრი კლებისკენ მიდის, თუმცა გამოკვეთილია რამდენიმე სკოლა, სადაც გუშინდა დღეს 20%-ზე მეტი გაცდენების რაოდენობა დაფიქსირდა. გაცდენილი საათები კი შაბათი დღეების ხარჯზე ანაზღაურდება. შინაგან საქმეთა სამინისტროს განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტს ევროკავშირის მონიტორინგის მისიის წარმომადგენლები ეწვივნენ. მათ დეპარტამენტის დირექტორი ვიცეპოლკოვნიკი მინდიალ ორთქიფაინძე შეხვდა. სტუმრები განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტის მიმდინარე საქმიანობასა და სპეციფიკას დეტალურად გაეცნენ. შეხვედრაზე შინაგან საქმეთა სამინისტროსა და ევროკავშირის მისიას შორის არსებული თანამშრომლობის მნიშვნელობაზე ისაუბრეს და სამომავლო ურთიერთობების განვითარების პრიორიტეტები დასახეს. ევროკავშირის მისია ოკუპირებული ტერიტორიების ხაზის გასწვრივ საქართველოს პოლიციური დანაყოფების საქმიანობის მონიტორინგს ახორციელებს. რა პრობლემები არსებობს რელიგიური გრძნობების შეურაცხყოფის შესახებ ინიციატივის კანონად მიღების შემთხვევაში და ვინ უნდა განსაზღვროს, რა არის შეურაცხყოფა? ამ საკითხებზე რეგიონულმა უწყებელთა ასოციაცია კანონპროექტის ავტორს ესაუბრა. ზვია ტომარაძის განცხადებით, კანონპროექტი გამოხატვის თავისუფლებას არ ზღუდავს. მისივე განმარტებით, რა არის რელიგიური ნიშნის შეურაცხყოფა, ეს სასამართლოს პრეროგატივა იქნება მას შემდეგ, რაც მოქალაქე სარჩელს შეიტანს. შეგახსენებთ, რომ პარლამენტის ადამიანის უფლებათა დაცვისა და სამოქალაქო ინტეგრაციის კომიტეტმა კანონპროექტს გუშინ მხარი დაუჭირა. სიტყვის და გამოხატვის თავისუფლება არ არის აბსოლუტური და ის თავდება იქ, სადაც იწყება სხვითი უფლებების შეურაცხყოფა. ამის დეფინიცია, ეს დაკონკრეტება, ზუსტი დეფინიცია არ არსებობს, თუმცა მე მეორე აზრი არის შემდეგი, რომ აი დავუშვათ,
GP-ანი მამაო ან GP-ანი მამაო სიტყვაზე ეს ამ კანონის მიხედვით არ იქნება სამართალ დაღება, მაგრამ აი მართმადი დებილები ესე რომ მოიხსენიოთ, ეს იქნება შეურაცხყოფა რელიგიური მოტივით. საზოგადოებაში გავრცელდა ეს რო ინფორმაციაა, თითქოს ყოველ უმრავლესობის უპროდეს დაიცას ეს კანონი, ანუ გულისხმობენ მართმადი დებილები, ეს ასე არ გახლავთ ყველას რელიგიის უპროდეს და ყველა მოსულის უპროდეს გასაზრია და ეს ჩვენ უნდა შევთანხმდეთ იმ მთავარ პრინციპზე, რომ ქვეყანაში არ შეიძლება შეურაცხყოფა ულაყენოს ადამიანებს რელიგიის გამო. ცვლილებათა პაკეტს, რომელიც რელიგიური სიწმინდეებისა და ღვთისმსახურების შეურაცხყოფისთვის ფულადი ჯარიმების დაწესებას ითვალისწინებს, სიდას დირექტორი აფასებს. ზვია დევდარიანი მიიჩნევს, რომ ინიციატივა ახალ სტანდარტს ამკვიდრებს და კანონ პროექტს გამოხატვის თავისუფლების ჭრილში უკან გადადგმულ ნაბიჯად აფასებს. აქ არ აქვს მნიშვნელობა რა თანხებზე ელაპარაკი ჯარიმა, საუბარია იმაზე, რომ შემოდის ახალი პრინციპი, რომელიც ცალსახად მოდის წინააღმდეგობაში კონსტიტუციურ გარანტიებთან გამოხატვის თავისუფლების. ანუ რეალურად ნებისმიერ შემთხვევაში სხვადასხვა მოსაზრების გამოთქმისთვის შესაძლოა, ამას მეც ეს ინტერპრეტაცია როგორც ვინმეს ცნობის შეურაცხყოფა, რომელიც არის ძალიან ზოგადი ტერმინი. ამის ქვეშ რეალურად შეიძლება ჩვენ მივიღოთ ვითარება, როდესაც გარკვეულ თემებს დაედოს ტაბუ და უბრალოდ აღარ შეიძლებოდეს არცერთი ფორმით საუბარი და აზრის გამოხატვა. შტორმის დროს გოგონას თევზმა სახეში გაულაწუნა. ინგვინი ვეშაპებს დაუსხლდა და ნავზე ასვლით თავი გადაირჩინა. გამოშვებას უცხოეთის ახალი ამბებით განვაგრძობთ. ზიკას ვირუსის ადამიანიდან ადამიანზე გადასვლის პირველი ფაქტი ამერიკის შეერთებულ შტატებში. აქამდე ცნობილი იყო, რომ დაავადების გადამტანი მხოლოდ კოღოები იყვნენ, თუმცა ამერიკის შეერთებულ შტატების დაავადებათა და კონტროლისა და პრევენციის ცენტრის ინფორმაციით, ტეხასის შტატში ზიკას ვირუსით დაავადებულ პაციენტს სექსუალური კავშირი ჰქონდა პიროვნებასთან, რომელიც ვენესუელიდან ვირუსით დაინფიცირებული დაბრუნდა. ზიკა ვირუსი უკვე 23 ქვეყანაში დაფიქსირდა. ოფიციალური მონაცემებით 2016 წლის ბოლომდე შესაძლოა 3-დან 4 მილიონამდე ადამიანი დაინფიცირდეს. ქვეყნები უკვე განსაკუთრებულ ზომებს მიმართავენ. შესაძლოა რუსეთსა და ეგვიპტეს შორის ავია რეისები აღდგეს. რუსული მედიის ცნობით ეგვიპტის სამოქალაქო ავიაციის მინისტრი იმედოვნებს, რომ ეს ივნისის ბოლომდე მოხდება. მუჰამედ ჰოსამ კამალის განცხადებით, მოსკოვთან საკითხზე მოლაპარაკებები გრძელდება და რუსული მხარე ავია რეისების განახლების მზადყოფნას გამოთქვამს. ორ ქვეყანას შორის საჰაერო მიმოსვლა მას შემდეგ შეწყდა, რაც გასული წლის ოქტომბერში სინაის ნახევარკუნძულზე რუსი ტურისტებით სავსე თვითმფრინავი ჩამოვარდა. შედეგად ბორტზე მყოფი 217 მგზავრი კი ეკიპაჟის 7 წევრი დაიღუპა. ახლა კი საინტერესო ამბები, რომელიც პალიტრა ტივი გავრცელა. შტორმის დროს გოგონას თევზმა სახეში გაულაწუნა. ვიდეობლოგერი ემი სამხრეთ უელსში შტორმის დროს თავისი არხისთვის ვიდეოს ჩაწერა საწარმოებდა, როდესაც მას სახეში მოულოდნელად თევზი მოხვდა. რა თქმა უნდა, ოკეანის სიღრმეში მარტო ცურვა საკმაოდ საშიშია, განსაკუთრებით კი ისეთი დაუცველი არსებისთვის, როგორიც პინგვინია. ერთი პატარა პინგვინს ვეშაპების გუნდი თავს დაესხა. მისი გადარჩენის შანსები ძალიან მცირე იყო, თუმცა ზღვის ცხოველი სასწაულად დაუსხლდა უზარმაზარ ვეშაპებს და ახლოს მყოფ ადამიანებით სავსე ნავზე ავიდა. საბედნიეროდ პინგვინი გადარჩა. ნადავლის გარეშე დარჩენილი ვეშაპები რამდენიმე წუთით ცურავდნენ ნავის გარშემო, შემდეგ კი ზღვის სიღრმეში გაუჩინარდნენ. ახლა კი დღის სხვა ამბები. შოთა არბელაძეს ბერძნული სუპერლიგის ერთ-ერთი კლუბი ეპატიჟება. ინფორმაციას ექსკლუზიურად სპორტული გაზეთი ლელოზე დაყრდნობით სპორტალჯი ავრცელებს. როგორც ვებგვერდი წერს, მართალია გუნდის ზუსტად ამ ეტაპზე ვერ დავადგინეთ, მაგრამ დანამდვილებით შეგვიძლია დავწეროთ, რომ შოთა არბელაძეს ბერძნული სუპერლიგის ერთ-ერთი კლუბი ეპატიჟება. შეგახსენებთ, რომ ის ბოლოს ტრაბზონსპორს წვრთნიდა. მანჩესტერელებმა გვარდიოლასთან 3-წლიანი კონტრაქტი გააფორმეს. ამის შესახებ ინფორმაცია ინგლისური კლუბის პრესა სამსახურმა ოფიციალურ ვებგვერდზე გამოაქვეყნა. აღნიშნულთან დაკავშირებით განცხადება გააკეთა მანჩესტერ სიტის ახალდელმა ხელმძღვანელმაც. მანუელ პელეგრინის განცხადებით ის წინასწარი იყო კლუბის ხელმძღვანელობასთან შეთანხმებული, რომ ზაფხულიდან თანამდებობას დატოვებდა და მანჩესტერ სიტი გვარდიოლასთან მოლაპარაკებას მის ზურგს უკან არ აწარმოებდა. ახლა კი ვნახოთ, როგორი ამინდი იქნება ხვალ.
ასეთი იყო დღეს განვითარებული მოვლენები. ნახვამდის.